Soviet Union is such country is a member. They have had no objection. They were informed by ITU that we were going here because of the protocol procedure. Yes. But ITU did not ask them if they agreed that we were. Mm-hmm. It was only information from Secretary General that Mr. Sovoso were going to the Georgia Ambassador. Yes. And just ITU should recognize just the reality that our communication network independent, uh-huh. because there is no Soviet Union communication minister. Mm. So, so we are really independent. Many ministers are disappeared. Yes, and one of them is soon Soviet Union will disappear. In the Soviet Union, yes. I have had a similar mission some years ago to Bhutan before they were member of ITU. Before they were. Mm-hmm. They were, in a way, in the hands of India. Mm-hmm. And we came there and did the same things that happened in our station, international debate, again, international communication. Mm-hmm. And so shortly after they became member of ITU. Mm-hmm. So I think this is the same procedure. In any case, we haven't seen that your people are so competent in doing their work. We wish to work for a minute. There will be more activities coming up. So our satellite network, mm-hmm. and they saw that it works really. So we have really independent international communication. So we just have to recognize that. That's all. Well, thank you for the visit. Well, you have that. All the best. Tu es mohta, mašin nevitli, rom nego grubo sajeto da rasebos.
ეს ქვეყნის ტანკერებს უწევს. ესე იგი აი მერაბის კრედო იყო ეს რომ ამ ქვეყნის საფუძველი, ამ ცხოვრების საფუძველი. გადმოვაყენოთ რა მასში მასკებში შეარდოთ და მოგვიგებთ. ქვეით მე. აკ დიახარ. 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 მოტორ? აუ გადა. ამოდი აი შეესრეს. ჩემს დროს შეესრეს. ჩემ მეგობრებაში. საერთის გაჩენა მაშინ მეუბნება მეგობრებას საერთოდ არ არსებობს ეს ქვეყნის დამგრევას უდრისო. ესე იგი აქ გამოჩნდა კრედო ამ პროცესსა, რომელსაც ქვეყნის საფუძვლად მეგობრობა მიაჩნდა. ესე იგი ქვეყნის არსებობის საფუძვლად მიაჩნდა მეგობრობა. აი მაგაც რომ გუსტავ ელგურიაგების კაცი იყო მერაბი, ამას თავის ცხოვრების ყოველ პერიოდში ამას ამშრომლებდა თავის ყოველ სიტყვაში და თავის ყოველ საქმეში. აი ამით იყო ეს საოცარი პიროვნება, ეს იყო რაღაც გადმოხვეწილი. აი წარსულიდან იმ ძველი საქართველოსგან გამოყვეწილი ნაცი აი ამ ჩვენს საშინელ მახინჩ თანამედროვეობაში. და იყო საოცარი დისონანსი, ყველაფერი ამასთან რაც ჩვენს გარშემოა, მერე იყო საოცარი დისონანსი. საოცარი, ეს იყო სხვა ეპოქიდან მოვლენილი კაცი. ჩვენს ვაჭრულ დროში, აი ამ ჩვენს გადაგვარებულ დროში. აი ამით იყო ეს საოცარი. აი დღეს ოქედავთ მერაბის არ ყოფნა როგორ დაეთქო ჩვენს ეროვნულ მოძრაობას, ჩვენს სახელმწიფოს, როგორ დაეთქო უმისობა, აი ეს ქაოსი, ეს ანარქია რაც ხდება, ეს დაპირისპირება ჩვენს მიმართ ამ მოღალატეებისა, ამ გამყიდველებისა, ესენი ხმას ამოიღებდნენ მერაბი რომ ყოფილიყო დღეს, გაბედავდნენ ხმის ამოღებას, ერთი მათგანი მაინც გაბედავდა ხმის ამოღებას, მაგრამ სარგებლობდნენ იმით რომ მერაბი არ არის. აი როგორ მიჭირს მე დღეს მერაბის გარეშე. აი თუნდაც აი ამ პუტჩის მოვლენებმა შეიძლება დაგარწმუნდეს. ეს პუტჩი რომელიც მიმართულია საქართველოს წინააღმდეგ, რომელიც მიმართულია ჩვენი ეროვნული მოძრაობის წინააღმდეგ, ჩვენი დამოუკიდებლობის წინააღმდეგ, ჩვენი სახელმწიფოს წინააღმდეგ, და რომელსაც მართავენ ტრუბი ძალები მოსკოვიდან. აი ეს პუტჩი აქ ვერაფერს გააცხობდა და ვერც ამ პრობლემებს შეგვიქმნიდა მერაბი რომ დღეს ჩვენს ვერაფერს. ის პირველი ლახვას ჩახდებდა მათ და ჩააჩუმებდა და უშვენებდი ეკონომიური ზარალი მოგვიტანა, მოსავლისარება შეუშალა ხელი, ყოველგვარ წარმოებას, არამიზებული იყო წარმოება იმ პერიოდში, ისედაც გაჭირებულები ვართ, ისედაც რა დღეშია რესპუბლიკა და ამაც სულ ნახვარი ჩავსეს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი ზარალი მოგვიტანა საქართველოს. და მორალური ზარალი უშვენებდი. სოფიოს კალში გამოჩნდა ჩვენ როგორც არაცივილიზებული იყო. ძალიან ცუდი შთაბეჭდილება დაგვრევა. ამათ დატოვეს უბრალოდ. აი ამ ველურებმა, რომლებმაც ასეთი საშინელი საქციელი ჩაიგდეს და თავდასმა და სისხლის დაგვარეს მოძმის. თავი მოაგრევდეს ჩვენები კიდე აგერ დაჯარეშობდეს და რასაც უნდა იმას აკეთებდა. აი
მაგრამ მას ეს არ მოქმედებს. არ მოქმედებს ეს კლავ განაგზობენ და ერთ დანაშაულებს აკეთებს. ერის ზაზიანი ძონაშობს. და რაშოთია ვაპირებთ კანონის უზენაესობის დამოკიდებას საქართველოში. თუ ეს არ მოხდა საქართველოს დაერევა, კანონის დამოკიდებას და დისციპლინის და წესების დამყარებას. სხვა გამოსავალი ჩვენ არ აქვს. ვინაიდან ვართ ომში. როდესაც ამ ომს მოვიგებთ, როდესაც გახდებით საბოლოოდ დამოუკიდებელი, ვაღიარებთ ერთი მსოფლიო, გახდებით გაეროს წევრი, მერე კი ბატონო, მერე იკამათონ და იმოქმედოს ოპოზიცია, მაგრამ ამჟამად მათი ასეთ თავის ნებაზე მიშვება დაუყოს ეს. როგორ აღიქცენ? ხო, რამდენი დაჩება შეიძლება გამოსვლა საქართველო? როგორ აღიქცა დაბალოთი? რამდენი დაჩება? ნახოთა. აჩი, ასოცი. უნდა იყოს ეს მეორე მხარე, რომელსაც შეიძლება ისტორია მოსწოდა, უთხრას ეზერ თავობას, რომ შეგვიძლია შეგვიძლია მასთან. მე არა, ინერის მაგის ძინავდიგი პირიქით მოვიწვიე. ოიზვის შეხვენი ოპოზიციური საბჭოთა უთხარი, მოგზანდი და ამ ოპოზიციურ საბჭოში ითანამშრომლები, რაც გინდა თქვენი მოსაზრებები მითხარით და მე შეძლებით საგვარად გავითვალისწინებ. არ უნდათ ეს, არ უნდათ. მათ უნდა თანამდებობები. მათ უნდა ჩვენი დამხობა და აი ამ შემთხვევაში თანამდებობების დანაწილება და არ დაშლა. მეტი არაფერი მათ არ უნდა. არაფერი. მათ აზრის, საღი აზრის გამარჯვება კი არ უნდა. სადი კრიტიკა გერმა, მაგრამ უნდა დესტრუქციული მოქმედება იარაღით ხელში დამყოფა ამ ხელისუფლების და ეგენი ვერ მოგვერებია. ვერც იარაღი მოგვერებია, ვერც ხალხი მოგვერებია, ვერაფერ ვერ მოგვერებია. იმიტომ რომ ერთი ჩვენ ხარეს, ერთი ჩვენ აღირჩიე და არა ეგენი. მაგრამ უჭერს მაქსიმუმ 3-4% მოსახლეობის ხარს. და ჩვენ უჭერს 97% და ნეიტრალურია დანარჩენი 10%. რომელიც რაღაც მოსახლეობა, უსულო ხალხი. დიახ. მატერიალური კეთილდღეობა უნდა დაწერო, მაგრამ დაკარგეს ეს მატერიალური კეთილდღეობა, ეს პრივილეგიები, ეს მანქანები ვეღარ ვაჭრობენ ამ მანქანებით დღეთაღამე ავეჯი დამით ყველაფრით. მატერიალური კეთილდღეობას გამოეცადა საფუძველი და ის როცა ის ცეკა იყო და როცა ის შევარდნაძე იყო და ისინი იყვნენ, მაშინ ესენი პრივილეგირებული იყვნენ და რასაც უნდა დაკეთებდნენ. ეხლა დარჩენ ასე. ამიტომ არის გაბოროტებული და არ უნდა შენი ლოგიკა მათ შენთან დავა. მათ უნდა შენი დამხობა, რომ აქ დაჟდნენ და იყვნენ პრივილეგირებული. მე არა. სამშობლოს ინტერესები? არავით არის სამშობლოს ინტერესები მათ არ აწუხებს. მათ თავის ინტერესები აწუხებს. მათ თავიანთი პირადი კეთილდღეობა აწუხებს. მე არაფერი მათ არ აწუხებს. ხალხებს მეგობრებო, მე თვითონ ჩვენი მტრები განადგურო სამახალწელს.